დავაი ეგრევე ვიწყებ, იმიტომ რომ დიდი ხანია არც ოპენინგი გამიკეთებია და ძალიან მოწყურებული ვარ და ძალიან ხოდზე ვარ რა. დავცხოთ. დავცხოთ მეგობრებო. სადაა ბარგალაი ისე? რა ხდება სიმონ სტრიმზე? წავიდა. არ არის სიმონ ხალხი არ არის სიმონ საერთოდ. დავაი, დავცხეთ კაროჩე რა. არ მინდა, ფარაონით უნდა დავიწყო უეჭველი, იმიტომ რომ აქ რაღაცა მითიკები, შმითიკები მინდა. დავაი, ვგლიჯეთ პირველი ყუთი. X10 X10. X10, აბა რა, შენ გენაცვალეთ. ჩანთა დავა X10-ეთ. კიდე ჩანთა. X10, ბიჭო, ხო არ ყადაობ? ZZ ძმაო. 700 ქოინი უკვე მოვხოდებ რა. ვაფშე არ ჯერა. ოპა, კიდე X10, ბრატ. ხატაო, ორი X10, ბიჭო. რა სიწახი, ძმა. დავმაქსე და ეგ არის, ბიჭო. მატერიალი. და 1000 ქოინი მომცა უკვე ოთხ გახსნაში, ბრატ. კაი, ქალზე გადაურთოთ. ქალზეც მინდა მითიკი მაკლია, ხო? კი. ჰა, რა სიწახი, მაგრად იძლევა ძალიან, ბრატ. ეს უკვე მომწონს. X10 რა, მე გავაკეთებ რა, X10 გამიკეთე. ოკეი. ცოტა ესეც გავუხსნათ. აუ, ისე ოპა, X10-ო ბიჭო, რა სიძახი ძმა? არა, უეჭველი ავიყვანე, ბრატ. იმენა აყვანილი მყავს, ძმაო. და მითიკებს არ მიგდებს. რაღაცა გაისროლა. თავი X10 მიერა. შენა ბაზარში. არა, არ არ შვებ ეს. 3500 რაღაცა გვაქვს. ო, კრასკები შეხედე, შენ გენავე მეც. მიდი რა, ის მითიკი მაინც გაისროლე რა. X10 მშვენიერი ძმა. 3700. საფრენ X10 გამიკეთე რა. ოხ, ბიჭო, არ აგდებს იმ მითიკს იმენა ცოცხალი თავით ბრატ.. 6-10. იმენა ის ვერ გავაგდებიე ძმა. 6-10 რა, კაია ის. მე არც ერთი. ამდენი 3000 ავიყვანე ბრატ. შევეშვა? აიყვანე? всё, ეღო? ბიჭო, ხო მყოფნის რა. ხო, ეგ არის, მაშინ რა ვიცი. ბიჭო, რავი, ვფიქრობ, რომ გავუგრძელო თუ არ გავუგრძელო რა. რა მითიკი დაგჭა? ბიჭო, ის ორი მითიკი დამჩა რა. რომლები, რომლები? აუღმეთო, მაგრამ ბიჭო, ეხა აქ დროებითები ვიყიდო, ხო? აა, წყალ, წყალ. თუ მისით იყიდი ზევს პირდაპირ ძმა. თავისით იყიდი ძმა. თავისით იყიდი ძმაო და კაროჩე მეგობრებო, თქვენ ხართ სენსაციის მომსწრენი სიმონ ამას ვნატრულობდი. რამდენი წელი ვერ გეტყვით მეგობრებო, მაგრამ კიდე ბევრი ძმა კი არა და ძალიან ბევრი ძალიან ძალიან დიდი ხანი მინდოდა რომ ეს ესე ყოფილიყო სიმონ და აგერ ჩემი ძმა ბარკალაია მაცადე ჩემო ძმაო იხავე სიმონ იხავე 3680 ცალიო ნახვი გევედი ვიყიდეთ დედა რამდენი გადავიხადეთ ოფლმა დამასხა. მეგობრებო თქვენ ხდებით სენსაციის მომსწრენი. აუ ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი ამ მომენტს ბრატ. შიტ. ძალიან დიდი მადლობა. აუ რა სიძახი. <laughs> ზევს იმენა ძმაო მოდი აქ ბრატ. არის ეს თუ არა სიმონ. იმენა ფარაონი ძმაო ჩემი მეგობარი. ჯიგარ, ჯიგარ. ბიჭო, ძალიან გამიმართლა მგონი თო. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ძალიან დიდი მადლობა რაღაცეებისთვის. ბიჭო, 6 ლეველიც მოიხო და სიმონ 7 მომელოცო ჩემ ზევს მალე ბრატ. აბა რა. გენაცვალე ძმაო, არ მეგონა ძმა, ესე კაპიკებში თუ შევაგუგუნებდი სიმონ. მადლობა ძმაო, მადლობა ძალიან დიდი რა. ოხ, კაროჩე სიმონ 60-ში რას გაიცვლის ერთი ის მაიმუნის. ბიჭო, მაგრად გაასწორა თო. ძალიან ცოტა დამიჩნდა, ბრატ. კაია ძმაო, მაგარია. რა ვიცი ჩემ. ბარკალაიამ გული გამიხეთქა ჩემი, ამდენი დაგჭირდებაო. ბარკალაია ხედავს. გიო ძმა 10000-ში და ანუ ავიყვანე რა. პრინციპში რა ვიცი მე. კაროჩე ძალიან სექსუალურია სიმონ 6 ლეველიც მგონი მომწონს ჩემო ძმო. აუ კაროჩე მაგარი ასწორებს რა. ამასობაში სიმონ მერე ფული არ დარჩება ზურიგოს და ეს ვიყიდოთ. რა ვიცი რა ხდება სიმონ გაჯირებული ბიჭი ვარ ძმაო რა ვიცი. ოკეი ძმაო, იყიდე სიმონ. მადლობა, მადლობა, მადლობა ძალიან დიდი. კაროჩე, შემდეგი სუიტი რომ გამოვა, უეჭველი დაიმაქსება ძმა. არ იყიდო. რატო არ ვიყიდო? ჩარიცხვებს დაველოდო? აუ არა. კაროჩე, პიზდეციას. ხალხო, აი ესე რა, როგორც ისეთი დასაცმული მოხდა, როგორც ინდურ ფილმებშია. რა. ინდურ ფილმებში როგორც არის. კაროჩე ძმაო, აი ისეთი დასასრული არის, რომ არ გამაქსო არა რა, ძალიან ბანძია ბოლო. იყო როგორც ინდურ ფილმებში. ძალიან ბანძიაო ბოლო ლეველიო. უფალო შენ გვიშველე. აუ. მომიდორი ბარო, ბარო, ტყემ. კაროჩე, აი ხუმრობის გარეშე, აი ბევრი ღადავის გარეშე გეუბნებით რა. აი ერთი ხუმრობა არ არის. ძალიან დიდი ხანი მინდოდა რომ მყოლოდა ფარაონი, მით უმეტეს ძმაო. მარტო ფარაონი. და 6 და 7 ლეველი ხო თემაა ბრატ რა. აგერ ზეუსამ ჩემზე უკეთ იცის რამდენი ჭირდება. ბევრი, ბევრი, ბევრი. ბევრი მანი ჭირდება და მერე რო იტყვით სიმონე, რა იყო ძმაო, რა ფაში ყიდი ექ ვალე გაქო? ჩემი დედა ვადირე სიმონ, ამას რო კაცს გეტყვი სიმონ, სერცხვილია ბრატ. ბიჭო, უკვე თემაში ვართ სიმონ, ხო ხვდები რა? ექვსი ლეველი უკვე სიმონ სექსუალურია მაიცა. დახარჯვები წავიდა ძმა, ვერ მოვასწარი ბიჭო, გუშინ წავიდა. ზღ რა რანგზე ხარ სიმონ? დავაი დავადრიალოთ ეგ ისე. ბიჭო, დღეს აქ დავაგდე ისა რა ქვია ზევს. რაღაც თავი დავაგდე რა. Very good. ერთი ხუთი ლომი დაარქვა. ოპა, ორი ლაქი დამიგდო ძმა. ოპა, შიკო რა. შიკო რა, ჩემო ძმა. კაი, ამას ერთს დავადრიალე. სალამი, სალამი ძმა. კიდე ლაქი დამიგდო, ბრატ. რას იძახი, ძმა? ოთხი ცალი ლაქი მოვხვედე, ბრატ. ო, ძმაო. Nothing percent no ბიჭო, ძალიან საკაიფოდ მოიხოდა რა ე. ვარდების ეკონა, მინდა გაჩუქო, ჩემო გოგონა. 1200 ლარი ყოფა დამაქვსასო? 1200 ლარი? 1200 ლარი ძმაო რა ვიცი. არ ეყოფას. ზეუს რამდენი უნდა სიმონ ლარებში დამაქსვას? ბიჭო რა რისი აკაუნტზე ძებ? Mobile Legends. ბიჭო Mobile Legends-ის აკაუნტი ხო არ გეშოვებათ სიმონ. რამე კაი აკაუნტი გვინდა ბიჭობო სიმონ სერიოზულად. ხო რა, მეკუდავებიც არ მინდა. აა Roblox-ებსაც დევითრევთ არ არის პრობლემა ბრატ, რობლოხებიო თუ. არგუსის ეს Star Wars სადაც არის და ერენა რა, მაგ ზეუს რა აზრის ხარ ზურექსას ვუპადარკო ამჯერად ბათლშიო? ვუპადარკე ძმაო, ვუპადარკე. აი ჩემო ძმაო სიმონ არ მინდა ბრადუხა სიმონ.